دايدز برالي يقول سؤال ثاني من ذلك. خا، راتو. راتو من مانداري كايك. دايدا. كي. تكون أرجين دا. ما شاء الله. راتو أرجين دا. إيمي تلو، بتر problem مكودا. خا. بعشر بشي بتر أتترى ما ميغري. خا. تاوي استان. ديخ. ما شين ديك، ما أرتش بعشر يقابل على principle شيء. ميغري كلاشي. صدا تسلك يقابل. خا. نانو اورم سو وزاخيت را اس سوپلشي دا كاخيتشي قاوتخوم ديليس ما دالاميرا اورميس بوربالما تاوزا ايك როგორ მოხდა نو بابا ამის ცელკობი აბა ხო და იმის მე რაღაც მეხსიერებაზე ძალიან დიდი პრობლემა მქონდა და აგიტო აგინდა და და მუშაობთ სადმე რასაკეთებთ რასაქმიანობთ ანუ აი სიმღერა შემიძლია ნებისმიერ გიმზელო წაკითხოთ რა თქმა უნდა დავიდეთ წინ წავიკითხო ხო არის პრობლემა تريتي خارت დაკავებული ვარ. ამჟამად მუშაობთ რესტორანში ვარ, ჩემი ჯგუფი მყავს. ხო. დიდად პორტილებში მღერი. გამიეკავე, მივდივარ, ჩემს საქმეს ვასრულებ. ეს ჩემი ეს საქმიანობა ძირითადად ესა. სიფაშვილის გაყოფილი ერთგულება რო დაუკრა. იგენაცვალე, იგენაცვალე, არა პრობლემა. რეპერტუარში შედის ყველანაირი ჟანრის, ანუ ეს სუპრის სიმღერებსო ეძახი. ხდება ხომ ისეც რომ დიჯეობა უფრო აინტერესებს. აღარ უყვართ ეს ქართული. მე თო გადამიჩინე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყველას. მე მგონი ძალიან კარგი იქნა დეიდამ რო დარეკა. კი, აგერძის. აბა, ვინ დარეკა? დეიდა, აბა, ბაჩანას მაყურებელს. მადლობა უთხრათ რო დარეკა, იმიტომ რომ მე მგონი ის რომ ხართ აქ, ის რომ მონაწილეობთ პროექტში, კიდევ ერთი დამატებითი სტიმული იქნება, ხო? ну თავს ძალას ვატანი მაინც რო დამახსოვრინდა ტექსტები და ანუ ამასე დაგვეულეთ რომ მოითხოვდა, რო. ხო. ხო, აღარ მედგინა ეს. და იყო პრობლემები ვერა ტექსტთან დაკავშირებით პროექტში. კი, მქონდა რამდენიმე. დავახტა მე. მე მგონი მაყურებელი გაიგებს ამას. ხო, გვიმღერეთ, ხო? გაფრთხილებს დილაი ულიგი. ზის ამოსნას გავაყოლებთვა. ბერადენეთქება ჩემი სათელი. მაინც
gjëra shëmohet gaz. Da gjello të rëbi, da gjello të rëbi, tu da gavaronës, që mi lodi ti, da mi blon të bi, i gjëre pëtëzës, da li nëmi, a da fuqëm në Ras energiulavret armesmis. Shalvasunda mi ves. Almat Tbilisi. Мы унда дамецко карьера, так сказать. 90-ян წლებში მოხდა ის, რომ თბილისში იყო არეულობა, ომები. Აქედან გამდინარე, ვერ გავაკეთეთ თვით რეალიზებას. პროფესიით. პროფესიით მუსიკოსი ვარ, განათლებით მუსიკოსი. ნახლავართ საქართველოს სახელმწიფო ფილარმონიის სოლისტი. Ახლა ამჟამად ვღერი რესტორან მეგრულ ოდაში. Ამ რესტორანში ვმუშაობ სექტემბრის თვიდან, გასული წლის. ვმუშაობ დუეტში, დუეტი უნივერსი ქვია ჩვენ დუეტს. Ვარც ერთ-ერთი საუკეთესო დუეტი ქალაქში და გვაქვს ძირითადად ძველი, ქართული და უცხოური 80-იანების რეპერტუარი, რომელიც ყველასათვის საყვარელი სიმღერებია, ყველასათვის საყვარელი ჰიტებია, მღერი ვარ 8 უცხო ენაზე, ცოცხალი შესრულებით. Гоц კიდევ კერძო მიწვევები ზოგიერთ ესეთი კორპორატიულ ბანკეტებზე, ზოგიერთ ესე სამთავრობო ორგანიზებებზე, კონცერტებზე. Ჩვენს დღევანდელი იუბილარს გადოთონ ნინოს სულოცავთ დაბადების დღეს და უზმრით ამ მომავალ სიმღერას. სამსახური არის ეს ყოველ საღამოს 7 საათზე პერივარს დუეტი უნივერსი გელოდებით გეპატიჟებით ყოველ საღამოს. რატო გადაწყვიტეთ კონკურსში მონაწილეობის მიღება? რაღაც რა საქართველოს ფანი ვიყავი. ხო, მაგრამ აი სხვა პროექტი საჩემოთ ჩემასაკისთვის ალბათ მიუღებელია, ახლა ის რაც გადაწყვეტილი. ხო, 42 წლი. მე ვგანი ყველაფერი ჯერ კიდე წინ არის, სულაც არის. მაგრამ ძალიან მაგარი გადაწყვეტილებაა. Я хотел бы рогорше. Класс, მეუღლე ერთი ვაშკაცი აგერ წანდებიან დღეს. როგორ მიიღეს ოჯახის წევრებმა ეს გადაწყვეტა? ცოტა скептиკურად. კრიტიკა გამოიწვია ოჯახის წევრებში, მაგრამ ну, რა ვიცი, მე მაინც ჩავთვალე საჭიროთ, რომ ჩემი სიმღერა ფართომასებს უნდა გაეგონათ, როდესმე მაინც. ხო და გაგვაგონეთ მე. It's home for more, baby for show. Biggie and I don't get gone or dust. Seven of the sweet shoes. We don't be doing any money off for my loose shoes. Why my house, sweet my car. Let my dog and I'm a no fool just. Do better fair, what I do. Aha, ha, ha, da, off for my shoe. Seven of the sweet shoes. We don't be doing any money off for my blue suede shoes. Buy my house, see my car. Play the Maroc and I'm a lawful just. Don't matter fake when I do. Ah ha ha, and I offer my shoe to do. Seven of blue suede shoes. We don't be doing any money off for my blue suede shoes.
for my blue suede shoes. Blue, blue, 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 blue suede shoes. When the blue and they made my blue for my blue suede shoes. გახვიდეთ და ჩვენი ქალაქის კიდევ ერთი წარმომადგენელი გამეტონი ხათუნა. შიმგომბარიდან სიცოცხლის სიმღერით გადმოსახედო ხედავის ფერნის ლებში ირმების გადმოსახედო გახეთო ჩვენ. საერთოდ ძალიან მიყვარს სიმღერა და ყველა მასე დაიწყებთ და ბავშვებიდან მღერი. რა თქმა უნდა, ბავშვებიდან მღერი. და დაგარეგისტრირეთ მეგობარმა დედა, ბიცოლოთ დედა. ამ შემთხვევაში ჩემი თავი მე დავარეგე. რა მაგარია, აი ქალები მაგრებია, ბაიც რა. ას მინდოდა რომ ჩემი თავი გამომეცადა ამ ჟანრში, იმიტომ რომ უფრო პოპულარულ სიმღერებს მღერი, რაღაც ისეთი უცხოურ სიმღერებს და ამ დაშფანდურაში ესეც კარგი ყოფილა. ესეც კარგი ყოფილა, კარგი. რაღაც ისეთი არა, გული არის სიმღერები. კი, არის, არის, არის. პროფესიით ვარ უცხოენის პედაგოგი, დამთავრებული მაქვს უცხოენთა პედაგოგიური ინსტიტუტი, იყო მაშინ ახლა. ხო. და რა საღაცობთ ახლა? Ну, ამჯერად არ მუშაობ, სახლში ვარ, დიასახლისი ვარ. კარგი გასართობი მოძებნა. რაღაც ისეთი განტერთვაა ჩემთვის ძალიან კარგი. ნამდვილად, ოჯახის წევრები როგორ შეხვდნენ? ოჯახის წევრები საერთოდ ხელს მიწყობენ. იციან რომ მე ესე მიყვარს ეს სიმღერა და ნუ ოჯახში. ოჯახში мама მყავს, დედა გარდაცვლილი მყავს, სამწუხაროდ რომელიც ძალიან დიდი გულშემატკივარი იყო ჩემი და ალბათ იმ ქვეყნად გაიგებს და დამლოცავს, ასე ვთქვათ, ჩემს ასე წარმატება თუ რა არის. და მეუღლე ხათუნა? მეუღლე მყავს, რა თქმა უნდა, და აგერად ჩემი ბიჭი გიორგი აქსის. რა კარგია, აბა, აი გიორგი, გიორგი. ძალიან კარგად ხდების გიორგი, მინდა გითხრათ. უფრო ალტერნატიული როკის მიმდევარია, ყავს თავში ჯგუფი და ძალიან იჭერები. ჩავარე რა დედის წამოწებას და აი ამ შენიერ გართობას ხარს უჭერს. კი, რა თქმა უნდა. აპობენ ძალიან გემრიელი საჭველების კეთება შემიძლია. Ну, თვითონ ეს საქმიანობა მიყვარს, ну, ოჯახისთვის, რა თქმა უნდა. ნამაზი კარსაც გააკეთე. შესაძ არ მაქვს სამსახური და ერთადერთი გასართობი კიდევ სიმღერაა და ოჯახთან ერთად აი ამ სადილეს ვამზადებ და მღერით ასე მიდის თავის ჩემი ცხოვრება. ეს კერძი მე გამოვიგონე, ამას ხია ფანობური, ასე შევარდი და მე ბედნიერი ვარ რომ ასე ამოვნებ ოჯახის წევრებს ასე და სადილებს რომ ახვედრებ ხოლმე. მიმაჩნია რომ ქალმა პირველ რიგში ოჯახის საქმე უნდა იცოდეს და შემდეგ სიმღერაც ეკვა თუ რა არის ეს უკვე მეორე ხარის ხოლმე. გუჯა, გიორგი, მოდით, თქვენი საყვარელი კერძი გავაკეთებ. მოგემრიელესია რა. ნაღდა ფანოღურია რა. ძალიან მიყვარს KF-ი. ну ресторნებში და ასეთი სიმღერების მოსმენა და მით უმეტეს ახლა ეს სახში რო არის ესეთი რაღაცა მე მგონი ресторნებში შეიძლება ცოტასი არის ისეთ რაღაც სახში მაგას ყველაფერი რა საქართველოს თანო გაუმარჯოს გაუმარჯოს ესე ჩვენი ტორტი საქართველოს ფანოღი ყველაფერს სიმღერა მოუხდება ფანოღური ისიც გაიფარდება, გაქრება.
მონაწილე, რომელიც კონკურსში საკუთარი ჯგუფით მონაწილეობს, ბავშვა მალაც. გამარჯობა. ოღონდ ამ ჯამში რა გადაწყვეტილი? რა ვიცი, დედა ჩამაციდა რომ უნდა გავსულიყავი და მეც როგორ ჩაკაცით ეს ჩაციება როგორ ხდება? ანუ ჩემთან დარეკა არ გაუჭირდებოდა ჩემი ხმის მიბანცა. დარეკა დარეკისთვის და ჩემს მაგრად კი მოულოდნელი იყო ჩემთვის რომ არა მე არ დამირეკავს მეთქი და სადიყავით ვაჟა? ან სასტუმროში მუშაობ და ბანკეტი მქონდა ძალიან დიდი. ექიმი. და რას აკეთებთ იქ სასტუმროში? სასტუმროში მე ვარ სამრეცხაო დეპარტამენტის მენეჯერის ასისტენტი. მოდი ჩაგიკრავ უბეში და თბილად იქნები. ერთი წუთი თავიდან იმიტომ რომ გავიცანი ეს არაჩვეულებრივი ადამიანები. ყველა საპატარა მონაწილეობა და დედასავით და მამასავით ნულიდან და თავს მეულებოდნენ და რა ვიცი. კონკურსი ხო? ვინ არიან ჩემ ჯგუფზე? ეს არის ჩემი მეგობრები არიან, მაგრამ ის დამოუკიდებლად მოღვაწეობ და ალაგ-ალაგ გეხმარებიან ხოლმე. კი, როცა საჭირო არის ჩემ გვერდით არიან და დიდი მადლობა ამისთვის მათ. ხო და დღესაც არის აი ეს საჭირო მომენტი, როცა ვაჟა გუნთან ერთად უნდა გვიმღეროს ჩაჩნური სიმღერათან, ხო? რატო? ეს სიმღერა შევასრულეთ უცხოური ტური იყო. საერთოდ რა ვიცი ფანოხს არც ერთი სიმღერა არ მიმღერია ისეთი რომელიც ფანოხს შეესაბამება იმიტომ რომ არასდროს არ მიმღერია ამ ჟანრის და მღეროდი ყოველთვის იმას რაც სიამოვნებდა. მე ვარ Hotel Saint Preference Hall-ის თბილისში, სამეცხაო დეპარტამენტის მენეჯერის ასისტენტი. სამი თვეა რაც ამ სასტუმროში დავწყე მუშაობა, სტაჟი მაქვს 5 წელი გამო. მუშაობა სამზარეულოში, bellboy, housekeeping-ში, ერთ დაცვაში არ მაქვს ნამუშევარი მგონი. დღესაც რო ფიქრდები, არ ვიცი, 18 წელს ვიყავი, სტუდენტი ვიყავი, ძალიან ესეთი უზრუნველყოფილი და რო არაფერი არ გადაარდას, მაგრამ მაინც ეს უსაქმრობის დაძლევის თვის გადავწყვიტე რომ და მეც მომუშაობა ასე თუ ისე რთული იყო, მაგრამ ამ ყველაფერს მე გავოცე. ისეთი ოცნება რომ რაღაცა ვიღაცა გამოჩნდება, რაღაცას ხელს მომკიდებს რაღაცა, ანუ ეს მარტო ზღაპრებში ხდება ჩემთვის და ანუ რაც მაქვს დღეს, რაც გამიკეთებია, ყველაფერი ჩემს გამიკეთებია და ძალიან მომყოთ ამით. შენოდ შარახეს ერთურთი შორიდან სადამდე ვახელოთ. შენ სურნე სინახავს თმები და თითები. შენ ხელშანავლები პერანგის აყელო. თელ ჩემ ხელს ფასდები მისთვის რომ ჩავწერო ახალი სიმღერები, ჩემით გადავწყვიტე რომ თავკომოთი მომხდეს ხსნას და ერთ დღეს ალბათ მოხდება ისე რომ სასტუმროდან წავალ და არ მინდა რომ ეს დრო ძალიან მალე მოვიდეს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს აქაურ. ენარა ენარა ბადმინინა ილასა ჰოი სეზონის მანძილზე ჟიურის უცვლელ წევრს, როგორც ვამბობთ ხოლმე პროფილში, ამ ჟანრის დედოფალს, გამბატონ ნინო ჩეიძე.